მოგესალმებით მეგობრებო, როგორც იცით, ახალი პროექტი გამოდის ასპარეზზე საქართველოში, Unite Roleplay, რომლის ინფორმაციასაც დღეს ამ ვიდეოში გაგაცნობთ ყველანაირად. სერვერი, როგორც მოგეხსენებათ და ვინც არ იცით, იხსნება 18 რიცხვში, ანუ 16 დღეში, ეხლა არის ორი რიცხვი. აი მისამართი და სოციალური ქსელები ვაფშე ყველანაირი იქნება ვიდეოს აღწერაში, აუცილებლად ჩაიხედეთ და გადადით და გაწევრიანდით. ეხლა უცბად გასწავლით თუ როგორ უნდა შემოხვიდეთ სერვერზე, როდესაც გაიხსნება. მოკლედ მეგობრებო, ჩაიწერთ San Andreas Multiplayer 0.3.7 ვერსიას, რომლის ლინკი იქნება აუცილებლად აღწერაში, ვიდეოს აღწერაში. პირველი და მეორე ხაზზე იქნება ამ სამპის Slyent-ის და GTA-ის ლინკი, ანუ ჩვენი ლაუნჩერის, ამ სერვერის ლაუნჩერის. როდესაც შემოხვალთ აქ ჩვეულებრივ იქნება ტიჩკა მარცხენაზე და კუთხეში, დააჭერთ ამას. შემდეგ აქ იქნება ცარიელი, მე ხა შევსებული მქონდა. ცარიელი იქნება და ჩვეულებრივ ჩააკოპირებთ დაკოპირებულ IP-ს, რომელიც იქნება, როგორც გითხარით, აღწერაში. დააჭერთ OK-ს და სერვერი ავტომატურად ჩაიტვირთება ამ Slyent-ში. შემდეგ რაც უნდა გააკეთოთ, უნდა დააჭიროთ ორჯერ ცარიელ ადგილას, ან სიტყვაზე აი ამ სერვერის ადგილას, სადაც სახელი აწერია და ამოგიდებთ ესეთ ფანჯარას, სადაც დავაჭერთ connect-ს. და აქ ეხა პაროლს შევიყვან, რადგან სერვერი დაკეტილი არის და როდესაც დააჭერთ connect-ს, თქვენ ჩვეულებრივ შემოხვალთ სერვერზე ეგრევე. სერვერზე შემასვლისას ამოგიდებთ ესეთ პატარა გრაფას, ლამაზ გრაფას, რომელშიც ჩაწეროთ თქვენი პაროლი, იმეილი მოქმედი, რომელზეც კოდი შესაძლებელია რომ მოვიდეს და მაგით რო რამე იყოს აღედგინოთ ეკაუნთი. ამ გრაფაში შეგიძლიათ ჩაწეროთ რომელი სქესის გინდათ რომ იყოთ, ანუ თუ გოგო თამაშობს სერვერზე მდედრობითი, თუ მამრობითი გინდათ რომ აირჩიოთ, ანუ კაცი ხართ და თუ არც ერთი არ გინდათ აირჩიოთ, ანუ ლესბოსელი ან გეი. ეხლა მამრობის ავირჩევ, ესე დავაცეპტებ. რო შემოხვალთ მოკლედ სერვერზე, დაგვხდებათ ესეთი ლამაზი სპაუნი, ჩვეულებრივ ესეთი საღამო იქნება, როგორც დაგვხდებათ გახსნაზე, უკეთესად მოწყობილი. შემოხვალთ ჩვეულებრივ და დაიწყებთ, რა თქმა უნდა, ქვესტების შესრულებას. აგერ ძალიან ბევრი მოტო დგას და იმედია ეყოფა ოფენზე მოთამაშეებს, რათა შეძლონ გადაადგილება. ესე ჩვენი სპიდომეტრი. ორიანით არ დაგვექვა ვინც ახლები ხართ და არ იცით და აქ როდესაც მოხვალთ უნდა დააგსიგნალოთ, ანუ უნდა დააჭერთ caps lock-ს უნდა დააჭერთ მოკლედ. ესეთი კარგი სპიდომეტრი არის, ძალიან ბევრი რამე შეიძლება მეგობრებო მინდა გითხრათ და ნახავთ ძალიან მალე სერვერზე. ასევე ყველა მოთამაშემ გამოიყენეთ ჩემი პრომოკოდი, რომელიც იქნება დიდი ასოებით ლობჯანა. აი ესე მეგობრებო ზუსტად. და აიღებთ ძალიან ბევრ რამეს, რაც მოგეხმარებათ რომ ანგარიშები აქაჩოთ ძალიან კარგად და პლუს გაერთოთ სერვერზე. მოკლედ როგორც ვთქვი, სერვერი გაიხსნება 18-ში, ოფიციალური საათი, ანუ დრო როდის გაიხსნება, ეგ ყველაფერი დაიპოსტება Discord-ზე, Facebook-ზე და ჩემს YouTube არხზე და ძალიან ბევრი YouTube არხზე. ამიტომაც იყავით ყურადღებით, დავლინკავ ყველანაირ სოციალურ ქსელს ამ სერვერზე და ჩემსასაც და გადადით და ადევნეთ ვაყურე. მოკლედ დღეისთვის სულ ეს იყო, დაგემშვიდობებით და მომავალ შეხვედრამდე.